Ramoqva ქართულ ფილმს ტორონტოს ფესტივალზე რას ნიშნავდა თეთრი და შავი კენჭები მე-19 საუკუნის საქართველოს მუნიციპალურ არჩევნებში და რა უფუძდებოდა თბილისის ტრამვაის მე-20 საუკუნის დასაწყისში. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. დავით აღმაშენებლის უნიკალური მონეტა საქართველოშია. ბრიტანეთის მუზეუმში დაცული სპილენძის მონეტა საქართველოს ეროვნულ მუზეუმში პირველად გამოიფინა. მისი უდიდესი ისტორიული მნიშვნელობისა და ბრიტანული სეზონის ღონისძიებების შესახებ შეიტყვეთ გადაცემაში პირველამდე. 25 საიუბილეო სასწავლო წელი სკოლა-ლიცეუმში პრომეთე. საინტერესო სიახლეები და უპრეცედენტო მემორანდუმი, რომელიც პრომეთეს მოსწავლეებს ევროპული უნივერსიტეტისკენ გაუხსნის გზას. ორგანიზაცია მაღვიძარა და მისი დამფუძნებელი, რომელმაც მუხური გამოაღვიძა. თბილისიდან წასული და სამეგრელოს სოფელში დამკვიდრებული სამოქალაქო აქტივისტი ქალის იდეები და მიზნები. სოფო ჯიქიას და მისი თანამოაზრეების მიერ შეცვლილი ცხოვრება სოფლად. ნახეთ პირველამდე. ანიტა რაჭველიშვილი ახალი საერთაშორისო აღიარების შესახებ უნდა გიამბოთ. ქართველი მეცო-სოპრანო ანიტა მსოფლიო ოპერის 113 კრიტიკოსისა და მუსიკის მცოდნის რჩეული გახდა. German Record Critics Award 2018 ჯილდო წლის საუკეთესო აუდიო ჩანაწერისთვის მიიღო, რომელიც მეცო-სოპრანოს სადებიუტო ალბომი ანიტადანაა. საზეიმო დაჯილდოება ჰოლანდიის სახელმწიფო ოპერისა და ბალეტის თეატრში გაიმართა. გერმანელი კრიტიკოსების ჯილდო 1980 წელს მუსიკალური ჩანაწერის სფეროში უმაღლესი მიღწევებისა და ხარისხის ყველაზე მკაცრი სტანდარტების შექმნის მიზნით დაარსდა. თბილისში გასტრონომიული აღმოჩენების ორდღიანი ზეიმი გაიმართა. გასულ შაბათ-კვირას გურმანებს შესაძლებლობა მიეცათ ქართული და უცხოური პროდუქციის საკვები ერთ სივრცეში დაეგემოვნებინათ. მარკეტის ფარგლებში დახლებს შორის კონკურსიც გამოცხადდა და გამარჯვებული 1000 ევროს მიიღებს შვედეთში. მალმოში გასამგზავრებლად, სადაც 20-მდე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელ ფინალისტთან ერთად ევროპული სტრიტ ფუდის ჩემპიონის ტიტულისთვის იასპარეზებს. ფესტივალზე წარმოდგენილი არის და კომპანიები, რომელიც 6 თვეა რაც დაიწყეს მოღვაწეობა ამ კვების მიმართულების, ტრაფიკების ობიექტების მიმართულებით, წარმოდგენილი არის სხვადასხვა სამზარეულოები, როგორც ფალაფელები, ქარივუსტები, ტაკოები, პასტა და ასეთი მიმართულებებით. ასევე ჩაინტეგრირებული არის კრაფტ-ფუდები, რომელიც ქართული წარმოების კრაფტ-ფუდები, ბიომეღვინე ქალების ღვინოები, საკონდიტროები და ესეთი მრავალფეროვანი ასორტიმენტი და განწყობა არის შექმნილი. ეს არის საუკეთესო საშუალება სტარტაპისთვის, ძალიან მცირე დანახარჯით შეიძლება დაიწყო მარკეტინგი საკუთარი პროდუქციის, საკუთარი ნახელავის და შემდეგ რა თქმა უნდა გახსნა რესტორანი ან კაფე ან სულაც ისევ დარჩა სტრიტ ფუდი, რაც ზოგ სტრიტ ფუდელს მაგალითად ჩინეთში აქვს კაც მიშელინის ვარსკვლავი და არის საკმაოდ აღიარებული და პოპულარული მიმართულება მთელ მსოფლიოში. ჩვენთან ახლა იწყებს ეს განვითარება, ძალიან მადლობელი ვარ ოთო ლეჟავასი, რომელმაც შემოგვიერთა აქ. ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ეს ადგილი რო ასე დაიტვირთად და ხედავთ ამ ხელა ხალხმრავლობა და ძალიან ლამაზი დახლებია და დროშები და გაწყობილი. მოკლედ ისეთი თანამედროვე თბილისია, კარგი თბილისი, ევროპული თბილისია, რასაც მე ახლა ვხედავ. ხოშოს პირველად ვარ ამ მოედნის გახსნის შემდეგ ამ ტიპის ღონისძიებაზე და ძალიან მომიხიბლე, მომეწონა. ვფიქრობ, რომ პოლის ფესტივალს, რომელიც ორგანიზატორიც მე ვარ, მუდმივად ერთ-ერთს ალბათ აქ ჩავატარებ წინასაშვებოდ, იმდენად მომეწონა. ძალიან მოხარული ვარ, რომ ორბელიანის ფესტივალზე ვიმყოფები და შესაძლებლობა მაქვს გავსინჯო სხვადასხვა საინტერესო საკვები. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქალთა და ვაჟთა სტუდენტურ კაპელას გრან-პრი გადასცეს. მთავარი ჯილდო მოიპოვა საბერძნეთის ქალაქ პარალიაში გამართულ მუსიკისა და ქორეოგრაფიის მერვე საერთაშორისო ფესტივალზე, რომლის სახელწოდება მუსიკა და ზღვა. ამ ფესტივალის პროგრამაში საქართველოს პირველად იყო ჩართული. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კაპელა 2017 წელს დაარსდა და მასში 60-მდე სტუდენტია გაერთიანებული. საქართველოს ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის კაპელას და მის ხელმძღვანელს ლაშა მიროტაძეს გულოცავთ ამ წარმატებას და რა თქმა უნდა ახალ წარმატებებს ვუსურვებთ.
და ხავერდოვან ბათუმში საავტორო ფილმების მე-14 საერთაშორისო კინოფესტივალი გაიხსნა. ცერემონიაზე სპეციალური პრიზი კინემატოგრაფში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ბათუმელ მსახიობს მანჩარ შერვაშიძეს და ასევე მოწვეულ სტუმრებს ამერიკელ სცენარისტსა და რეჟისორს პოლ შრედერს და ფრანგ მსახიობ დენის ლავანს გადასცეს. ფესტივალზე 35-ზე მეტი ქვეყნიდან ჯამში 40 სრულმეტრაჟიანი და 30 მოკლემეტრაჟიანი ფილმი იქნება წარმოდგენილი. საუკეთესო მხატვრულ ფილმებს კი 4 ნომინაციაში გამოავლენენ. საუკეთესო ფილმი, ჟიურის სპეციალური პრიზი, საუკეთესო რეჟისურა და ქალისა და მამაკაცის საუკეთესო როლის შემსრულებელთა კატეგორიები. ფესტივალის კინოჩვენებები კინოთეატრ აპოლოში, სასტუმრო ვინთემის საკონფერენციო დარბაზსა და ღია სივრცეში, ევროპის მოედანზე შედგება. ბათუმის მე-14 საერთაშორისო კინოფესტივალი 22 სექტემბერს უნდა დაიხუროს. Maldamayız. Jiddiyovi kar var. Jiddiyo sayfa sorusu. Algın. Siyamoğlu bitiriyor. Jiddiyo sayfa Adılığat yok dedi. Çok makul eder. Revelat. Ძალიან დიდი მეგობრობა ყავდა ძალიან საინტერესო სტუმრები, რომელიც დაჯილდოვდნენ BAFTA-ის სპეციალური პრიზით კინოში შეტანილი წვლილისათვის. ესენი არიან ბატონი პოლ შრედერი ამერიკიდან, რომელიც არის ცნობილი სცენარისტი, რეჟისორი. ის მუშაობდა ისეთ ცნობილი ფილმების სცენარებზე, როგორც არის ტაქსისტი, სოფიანი ხარები და ასევე მარტინ სკორსეზეს სხვა ფილმები, ასევე ყავდა ძალიან საინტერესო მსახიობი, თანამედროვე ფრანგული კინოს ერთ-ერთი გამორჩეული მსახიობი დენის ლავანი, რომელსაც ასევე გადაეცა ეს პრიზი. სპორტული თევზაობა მსოფლიოში პოპულარულია, თუმცა ჩვენს ქვეყანაში თევზჭერა ამ მიმართულებით უფრო მოგვიანებით 2013 წლიდან დაიწყო განვითარება. ფიდერი თევზჭერის ფედერაცია საქართველოში აწყობს უკვე ტურნირებს და სხვადასხვა ქვეყნის საერთაშორისო ასპარეზობებშიც მონაწილეობს. სიონის წყალსაცავზე ეროვნული ჩემპიონატის საფინალო დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფიც აკვირდებოდა. მიხეილ ტალახაძე გაგვაცნობს ადამიანებს, რომლებმაც სოციალურ ქსელში წამოიწყეს კამპანია მოწოდებით დაიჭირე და გაუშვი. ადამიანები, რომელთაც სპორტული თევზაობა საკუთარი ცხოვრების მნიშვნელოვან ნაწილად აქციეს, უკვე 7 წელია საქართველოს სხვადასხვა ტბებსა და წყალსაცავებზე სპორტული თევზჭერის ეროვნული ფედერაციის მიერ ორგანიზებულ ტურნირებში მონაწილეობენ. პროფესიონალმა სპორტსმენებმა საქართველოს ჩემპიონის სტატუსის მოსაპოვებლად ამჯერად სიონის წყალსაცავზე იასპარეზეს. ჩვენ ვართ აღიარებული სპორტის სახეობა საქართველოში, ოფიციალურად სამინისტრომ გვაღიარა 2 წლის უკან. ვართ არაოლიმპიური სპორტის სახეობების რეესტრში, გვევალება ანგარიშგება, ყავს ეროვნული ნაკრებები და მონაწილეობთ მსოფლიო ჩემპიონატებში. სერიოზული სპონსორი არ ყავს სამწუხაროდ სახელმწიფო ამ ეტაპზე, როგორც ჩანს გვაკვირდება, ჯერჯერობით ბიუჯეტიდან თანხები არ გამოუყვიათ. ფიდერით სპორტულ თევზჭერას გამოცდილი მეთევზეებისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ფედერაცია სახელმწიფო არაფინანსებს და შესაბამისად გამარჯვებულისთვის პრიზებიც არ არსებობს, ჩემპიონის სტატუსის მოპოვებით გამოწვეული ემოციები ამ სპორტის უმთავრესი ხიბლია. დღეს მე-4 ეტაპი ჩატარდა საქართველოში ფიდერის სპორტული თევზჭერაში. იყო დასკვნითი ეტაპი, ბოლო ჩემპიონატი იყო წელს. ამ ჩემპიონატის მიხედვით, მოვიპოვე საქართველოს თასი, პირველად გიზე გავედი. რა ვიცი, თევზაობა ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, ხობიც არის, დასვენებაც, გართობაც, აზარტიც, რაც ყველაფერი ერთად. ჩვენმა გუნდმა საკმაოდ კარგად იასპარეზა, მოგეხსენებათ, რომ ეს არის გუნდური სპორტი, სამ-სამი მონაწილეა თითო გუნდში. ჩვენ გავედით მეორე ადგილზე გუნდურში და პირად ჩათვლაში ვარ მესამე ადგილზე, როგორც მე. ძალიან მძიმე და საინტერესო ტურნირი იყო, დაძაბული ძალიან, აი თითოეულ ქულაზე მიდიოდა. დიდი დაკა-დაკა თლიანობაში გაიმარჯვა მეგობრობამ. პირველ ადგილზე Fish Findersi 13 ქულით. საერთო საქართველოს ჩემპიონატის დასრულდა და საერთო შედეგიც პირველი ადგილი ჰქონდა და აი ეს თასი ჩვენი გახდა წელს ძალიან ბედნიერები ვართ და
ძალიან გვიხარია. მედია მომავალი სეზონიც ესეთი წარმატებული გვექნება. მოპოვებული ქულების რაოდენობასა და გამარჯვებულების ვინაობას დაჭერილი თევზის წონა განსაზღვრავს. მეთევზეთა რეიტინგში მოწინავე სპორტსმენები კი სპორტული თევზჭერის ფედერაციის ეროვნული ნაკრების წევრები ხდებიან. ჩემპიონატის მორიგი ეტაპი ორ კვირაში რუსთავის პარკის სანაოსნო არხზე გაიმართება. უშაბათია. რაც იმას ნიშნავს, რომ არ გვინდა გამოგრჩეთ კინოს მთავარი სიახლეები, მით უფრო რომ ტორონტოს ფესტივალი გუშინ დასრულდა. როგორი ასპარეზა ამ კონკურსის ფარგლებში ქართულმა ფილმმა და ვინ გახდა ფავორიტი? გავიგოთ ერთად ლაშა დარდაგანისგან. მოგესალმები ლაშა. მოგესალმები. ესე იგი, დაპირებისამებრ კინოამბებში ტორონტოს კინოფესტივალზე ვისაუბრებთ. დღეს გარდა ამისა Netflix-ის კონკურენტი კომპანია გამოჩნდა ბაზარზე და ასევე სამეფო კარის თამაშებზეც ერთი-ორ სიტყვას ვიტყვით. მაშასე. ალბათ სიახლე გაქვს და იმიტომ, ხო? კი, ნამდვილად. მაშასე ტორონტოს რიგით 44 საერთაშორისო კინოფესტივალი, რომელიც თავისი მნიშვნელობით მეოთხეა კანის, ბერლინის და ვენეციის შემდეგ, რამდენიმე საათის წინ დასრულდა. თანამედროვე კინოს ცოცხალი ლეგენდა მერილ სტრიპი ხელოვნებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისა და ცხოვრებისეული მიღწევებისთვის ხოაკინ ფენიქსთან ერთად სპეციალური პრიზით დაჯილდოვდა ხალხის რჩეულისა და ფესტივალის საუკეთესო ფილმის წოდება ახალზელანდიელი კომიკოსის ტაიკა ვაიტიტის შავმა კომედიამ დაიმსახურა სახელწოდებით კურდღელი ჯოჯო, სადაც ერთ-ერთ მთავარ როლს სკარლეტ იოჰანსონი თამაშობს. იოჰანსონის მონაწილეობით გადაღებულმა კიდევ ერთმა ფილმმა ქორწინების ისტორიამ საპატიო მეორე ადგილი დაიკავა, მესამეზე კი ჩუნ ჰოპონის პარაზიტი გავიდა. პლატფორმის სექციაში საუკეთესო რეჟისორული ხედვისათვის იტალიელი პიეტრო მარსელო დააჯილდოვეს ფილმისათვის მარტინ იდენი. საუკეთესო კანადურ ფილმად კი სოფი დე რასპის ანტიგონე აღიარეს. პრიზების გარეშე დარჩნენ ისეთი რეჟისორები, როგორებიც არიან პედრო ალმოდოვარი, სტივენ სოდერბერგი, ატომე გოიანი, მაიკლ ვინტერბოტომი და სხვები. რაც შეეხება ქართულ კინოს ტორონტოს ფესტივალზე, მიუხედავად იმისა, რომ თამაშაგულიძის კომეტების ჩვენებამ შეიძლება ითქვას სრული ანშლაგით ჩაიარა, სამწუხაროდ ამჯერადაც ისევე როგორც ვენეციაში ჯილდოს გარეშე დავრჩით. ოთხი ოქროს გლობუსი, 2 ბაფტა და რეკორდული 42 ემი. ეს საქვეყნოდ აღიარებული ბრიტანული სერიალის დაუნტონის სააბატოს ჯილდოების არასრული ჩამონათვალია. ვესტ სტეფორდის ბარონისა და ლორდთა პალატის წევრის ოსკარის ლაურეატი ნოველისტის ჯულიან ფელოუსის ნაწარმოების სატელევიზიო ეკრანიზაცია მაყურებელმა პირველად 2010 წელს იხილა. 6 წარმატებული სეზონის შემდეგ სერიალი დასრულდა, თუმცა თაყვანისმცემელთა მრავალმილიონიანი არმიის დიდი ხნის ვედრების შედეგად ფელოუსმა მისი გაგრძელება გადაწყვიტა, თანაც ამჯერად დიდ ეკრანზე. დაუნტონის სააბატოს კინოვერსიაზე მუშაობა გასული წლის სექტემბერში დაიწყო. გადაღებები ტრადიციულად ინგლისის სამხრეთში, ჰემპშირის საგრაფოში მდებარე ჰაიკლერის სასახლეში მიმდინარეობდა. ფილმის დამდგმელი რეჟისორი, ემის ნომინანტი მაიკლ ენგლერი გახლავთ. მთავარ როლებს კი ისევ ჰიუ ბონევილი, ელიზაბეთ მაკგოვერნი, მეგი სმიტი, მიშელ დოკერი და ჯიმ კარტერი თამაშობენ. კინოკომპანია Focus Features-ის ამ კოსტიუმირებული დრამის მოქმედება გასული საუკუნის 20 წლების ინგლისში ვითარდება. ეს არის გრაფიკ რენტემისა და კროულების დიდგვაროვანი ოჯახის ისტორია, სურათი მაყურებელს დიდი ბრიტანეთის მეფის ვიზიტის შესახებ მოუთხრობს დაუნტონის სააბატოში. სხვათა შორის ჯორჯ მეხუთემ მართლაც მოინახულა ვენტვორთი ვუდჰაუსი იორკშირში და სწორედ ეს სამეფო სტუმრობა დაედო საფუძვლად ფილმის სიუჟეტს. დაუნტონის სააბატო დიდ ეკრანზე 20 სექტემბრიდან გადაინაცვლებს. როგორც ჩანს, Netflix ბოლოს და ბოლოს გამოუჩნდა ღირსეული მეტოქე, ამერიკული მულტინაციონალური კორპორაცია Apple, რომლის წლიური ბრუნვა $265 მილიარდ აღემატება, ბაზარზე ახალი სტრიმინგ სერვისით შემოდის. Apple TV+, რომელიც ფართო აუდიტორიის წინაშე ჯერ კიდევ მიმდინარე წლის მარტში სტივ ჯობსის სახელობის თეატრში წარსდგა, 1 ნოემბრიდან მაუწყებლობას იწყებს. პირველი კი, რასაც მაყურებელი იხილავს, პოსტაპოკალიფტური დრამა იქნება სახელწოდებით უსინათლოთა სამყარო. ეს არის კაცობრიობის წვდიადით მოცული მომავლის ისტორია ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. სიუჟეტის თანახმად ადამიანთა მოდგმას მხედველობის უნარი ეკარგება და ახალი ცივილიზაციის, ახალი ინსტინქტებით შენება უწევს. მანამ სანამ არ იბადებიან ტყუპები, რომელთაც სინათლე უბრუნდებათ.
პროექტში მთავარ როლს ჰავაური წარმოშობის ამერიკელი მსახიობი ჯეისონ მომოა თამაშობს, რომელმაც მაყურებელს ქალ დროგოს როლით დაამახსოვრა თავი გახმაურებულ სერიალში სამეფო კარის თამაშები. The evil of light once almost destroyed the world. Find the children who can see and bring them to me. No, it will come first. If we kill the babies, they might leave us alone. No, I stand with Mama. და ბოლოს, რადგან სიტყვამაც მოიტანა, გეტყვით, რომ HBO სამეფო კარის თამაშების პრიკველის გადაღებას გეგმავს ტარგარიანებზე. ეს იქნება ერთ-ერთი იმ 5 სავარაუდო წინაისტორიის ამსახველი პროექტიდან, რომლებზეც სტუდია ბოლო 2 წელია მუშაობს. მასში მოქმედება ჩვენთვის კარგად ცნობილი მოვლენებიდან 300 წლით ადრე ტარგარიანების სახლში ვითარდება. პრიკველის სცენარს ჯორჯ მარტინის წიგნი „ცეცხლი და სისხლი“ უდევს საფუძვლად, რომელიც ტარგარიანების გვარზე მოგვითხრობს და მასზე მარტინთან ერთად ფანტასტიკური სერიალის კოლონიის ავტორი რაიან კონდალი მუშაობს. ჯერჯერობით უცნობია ვინ და როდის გადაიღებს პრიკველის საპილოტო სერიას, ან ვინ ითამაშებს მასში მთავარ როლს, თუმცა როგორც HBO-ში აცხადებენ, სამეფო კარის თამაშების წინაისტორიებზე აგებული სერიალების ნახვას მაყურებელი მხოლოდ მას შემდეგ შეძლებს, როდესაც ყველა სავარაუდო პრიკველის პილოტი მზად იქნება და სტუდიის ბოსები გადაწყვეტენ, რომელ მათგანს აუნთონ მწვანე შუქი. You don't want to wake the dragon, do you? He still sees her as this little sullen child. He doesn't realize. დღეისათვის სულ ეს იყო. ისე რაც კი აი ეს ფანტასტიკური ჟანრის ფილმები, რაც უკავშირდება ჩვენს მომავალს, ხო, არის როგორც წესი რაღაცა ან მაღალი ტექნოლოგიებით განვითარებული სამყარო, ხო? პირიქით, პირველ თემურ წყობილებაში და ან რაღაცა სრულიად ისეთი ავატარი, რომელსაც პირიქით მანქანები უშლიან ხელს და ამით კიდევ ერთხელ გვაფიქრებენ, რომ გარემოს დაცვა ჩვენს ხელშია და აი ეს წვდიადი ან უსინათლოთაობა, ხო, ესე გამოდის ამ უსინათლოთა სამყაროში. საინტერესოა, როგორ ანუ მთელ დედამიწაზე მთელი მოსახლეობა უსინათლოა და აი როგორ აგრძელებენ ცხოვრებას ძალიან საინტერესოა. იცი რა არის, ერთი არის კიდე რომ შეზღუდული მხედველობის მქონე ადამიანების რაღაცა ერთი გმირი ჩდება ხოლმე, როდესაც უნდათ ეს თემა წამოწიონ ფილმში. და როცა სამყარო ამ წვდიად შეხვევა, ხო, ეს ფილმი ძალიან საინტერესო იქნება ჩემთვის პირადად. ახლა მოდი გავიდეთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ ვრონდებით. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებ. დავით აღმაშენებლის მეფობის პერიოდში მოჭრილი მონეტა, რომელიც დღემდე 150 წლის განმავლობაში ბრიტანეთის მუზეუმში ინახებოდა, პირველად საქართველოში იფინება. ექსპოზიცია სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს მუზეუმში გაიხსნა. მონეტის დათვალიერება 3D განზომილებაში სპეციალურად შექმნილ ინტერნეტ პლატფორმაზე ქართულ და ინგლისურ ენებზეცაა შესაძლებელი, სადაც მისი ისტორიაც იკითხება. მონეტის დიამეტრი 35 მმ გახლავთ, ავერსზე წარმოდგენილია დავით მეფე ბიზანტიურ სამოსში, რევერსზე კი თანაბარ მკლავიანი ჯვრის გამოსახულებაა, რომელსაც გარშემო ქართული ასომთავრული წარწერა გასდევს. ქრისტე, დავით მეფე, აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა, სომეხთა. მონეტის ეს წარწერა მე-11-მე-12 საუკუნეების საქართველოს საგარეო პოლიტიკის მთავარ ხაზს ასახავს. მისი მეფობის პერიოდს და კავკასიაში ქვეყნის ძლიერი ქრისტიანული სახელმწიფოს ეპოქას. ექსპოზიციის გარდა დავით აღმაშენებლის მონეტისა და მისი ეპოქის არტეფაქტების, ასევე ქართულ-ბრიტანული ურთიერთობების შესახებ ეროვნულ მუზეუმში სამუშაო შეხვედრები და ლექციებიც გაიმართება. სიმონ ჯანაშიას სახელობის მუზეუმში მონეტა 17 დეკემბრის ჩათვლით იქნება წარმოდგენილი. საქართველოში ელჩად ჩამოსვლამდე თავად ვიკავი მუზეუმში და მახსოვს ჩემი რეაქცია, როცა ეს უნიკალური მონეტა გამოიღო მუზეუმის თანამშრომელმა და მაშინ ვიფიქრე, რომ უნდა მოგზებნო გზები, რომ ეს მონეტა ენახა ქართველ ხალხს. დიდი ბრიტანეთის მზად არის გული მისცეს, გულისათვის, სიკვარული
გზად და ხიდად. ეს უნიკალური მონეტაა, რადგან დავით აღმაშენებლის ეპოქის ამსახველი ფასდაუდებელი ისტორიული დოკუმენტი გახლავთ. იშვიათობაა ასევე ასეთი დიდი ზომის სპილენძისგან ჩამოსხმული მონეტებიც. დავითი მასზე ბიზანტიის იმპერატორის სამოსში ქრისტიანული ატრიბუტიკით გვევლინება, რაც ქრისტიანულ სამყაროში მის განსაკუთრებულ როლსა და სტატუსს უსვამს ხაზს. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ამ მონეტამ გაერთიანებული სამეფო დატოვა. არაჩვეულებრივია, რომ ბრიტანეთის გარეთ პირველად ის სწორედ საქართველოში თავის სამშობლოში გამოიფინა. ეს გამოფენა საქართველოში დაგეგმილი ბრიტანული სეზონის შემადგენელი უმნიშვნელოვანესი ღონისძიებაა. ამ ფესტივალით საქართველოსა და ბრიტანეთს შორის ურთიერთობას აღვნიშნავთ. მის ფარგლებში 3 თვის განმავლობაში 60 სხვადასხვა ღონისძიება გაიმართება ფილმების ჩვენებების, მუსიკალური საღამოების, კონცერტების, სამუშაო შეხვედრებისა და ბიზნეს ფორუმების ჩათვლით. რადგან დავით აღმაშენებლის უნიკალური მონეტა საქართველოში ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ბრიტანეთის სეზონი 2019 ოფიციალურად გაიხსნა, რომელსაც ერთდროულად წარმოადგენს ბრიტანეთის საბჭო და ბრიტანეთის საელჩო საქართველოში და ის სპეციალურ პროგრამას აერთიანებს 60-ზე მეტი ღონისძიებით. რაც შეეხება ბრიტანული სეზონის პირველ გამოფენას და დავით მეფის მონეტას, როგორც ცნობილია, აღმაშენებელი პირველი ქართველი მეფე იყო, რომელმაც სპილენძის მონეტა მოჭრა. ეს უნიკალური ექსპონატი დავით მეფის მიერ ფულის რეფორმის გატარების ფაქტსაც ადასტურებს და კიდევ უფრო მნიშვნელოვანსაც, რომ მეფემ ქვეყნის გაერთიანება სახელმწიფოს უმაღლეს იურიდიულ დოკუმენტზე, ფულზე დააფიქსირა. სწორედ ამ მონეტაზე, მის მნიშვნელობაზე, ისტორიასა და ბრიტანულ სეზონზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად, ორგანიზატორებთან, ზაზა ფურცელაძე, ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი, სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში და დავით თურქიფანი და საქართველოს ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორი უკვე ჩვენ სტუდიაში იმყოფებიან. მადლობა მობრძანებისთვის. სად ვიყავით აქამდე? ეს მონეტა, ამ მონეტის შესახებ მე პირადად არ ვიცოდი. თქვენ როდის გაიგეთ ბატონ დავით და რა პროცედურა ედო საფუძვლად მის ჩამობრძანებას საქართველოში? მე ძალიან დიდი ხნის წინ გავიგე მართალი, როგორ დავიბადე მეც მოთხრა მონეტის შესახებ. პირველი კვლევა დავით კაპანაძე გახდათ, ნუმიზმატი და სხვა შროპატო როინ მეტრეველიც მონაწილეობდა ამ კვლევაში 64 წელს არის ეს 1964 წელს. ასევე საქართველოში იცოდნენ მონეტის შესახებ, მაგრამ ალბათ ოცნების სფეროში იყო მისი საქართველოში მოხვედრა. ასე რომ მე ვიტყოდი, რომ გუშინ ასრულდა ოცნება ძალიან ბევრი ადამიანის და სხვადასხვა თაობის მეცნიერების, მე ვიტყოდი. ეს მონეტა ერთადერთია, რაც ვიცით, რომ იყო დაცული. დიახ, რა თქმა უნდა, იქ ერთადერთია, საერთოდ ეს თვითონ ამ ფორმით მონეტა მართლა უნიკალია, ჩვენ ხშირად ვამბობთ უნიკალური განსაკუთრებული. ნამდვილად არის ეს შემთხვევა არის. ალბათ ბატონი ზაზა ისაუბრებს თვითონ ბრიტანულ სეზონზე, ურთიერთობებზე. მე ვიტყოდი, რომ ეს ძალიან სხვა ტიპის სიმბოლიკაა, რომ როდესაც ბრიტანეთი წარადგენს არა საკუთარ კულტურას, არამედ წარმოადგენს, მე ვიტყოდი, აბსოლუტურად სხვა ქვეყნის კულტურას, მაგრამ რომელსაც ის იცავს და უვლის. და უნდა გითხრათ, რომ British მუზეუმიდან კოლექციის მიღება არის ურთულესი. ნებისმიერი მუზეუმის დირექტორი სოფლის დახმება ამაში და ამიტომ ეს ფაქტი თვითონ რომ ჩვენ გვაქვს ნდობა ეროვნულ მუზეუმს ჩვენ ქვეყანას ეს ძალიან სასიამოვნო და მნიშვნელოვანია და ამიტომ ის რაც შეძლეს ბრიტანეთის საელჩომ და British Council-მა ის რომ ყოფილიყვნენ მედიატორები ამ ურთიერთობაში მხარე დაეჭირათ როგორც პოლიტიკურად, ფინანსურად ასე შემდეგ ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი და მე გადამეტების გარეშე ვიტყვი რომ ეს არის ძალიან დიდი მოვლენა მე მინდა ყველას უთხრა თქვენ მაყურებლებს რომ ეს არის კიდევ ერთი საშუალება რომ ჩვენ გავიაზროთ როგორი სახელმწიფო გქონდა და როგორი სახელმწიფო გვინდა გქონდეს და ეს არის ის პლატფორმა რაც მე ვიტყოდი ხშირად გვაკლია ხოლმე რომ ჩვენ ესეთ თემებზე ვისაუბროთ ამ თემაზე დაგიბრუნდებით და აუცილებლად განმოვიცოთ როგორც ისტორიკოსთან და არა მარტო რა თქმა უნდა ხელმძღვანელთან ჩვენი საამაყო ეროვნული მუზეუმის ბატონო ზაზა ალბათ ყველაზე კარგი გადაწყვეტილება იყო ამ მონეტით დაგეწყოთ თქვენ ბრიტანეთის საბჭოს ბრიტანული სეზონი საქართველოში ის რაც ამდენი წელია და საუკუნეა გვაერთიანებს
და ამ საერთოს მოპოვება და ჩამოტანა და ჩვენთვის მორთმევა იმისთვის, რომ ჩვენ ვნახოთ ახლოდან მართლაც ეს უნიკალური მონეტა. რა უძღოდა ამას წინ? აი ბატონმა დავითმა აღნიშნა, რომ ძალიან ესე ადვილი არ არისო გამოთხოვა, ხო და წამოღება. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და ალბათ ისტორია იწყება ბრიტანული სეზონის იდეით, ბრიტანეთის სეზონი საქართველოში, რომელიც ეძღვნება ბრიტანეთისა და საქართველოს მეგობრობას და ამ სეზონის მთავარი მიზანია ბრიტანეთსა და საქართველოს შორის არსებული მტკიცე პარტნიორობა და მეგობრობა კიდევ უფრო გაძლიერდეს და რაღაც ახალი ეტაპები დაიწყოს ამ ორი ქვეყნის ურთიერთობაში. პროგრამა წარმოაჩენს თანამედროვე ბრიტანულ კულტურას, სპორტს, განათლებას, ბიზნესს და როგორც თქვენ აღნიშნეთ, 60-ზე მეტი ღონისძიებაა დაგეგმილი 3 თვის განმავლობაში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ პროგრამისთვის, ეს არის ზუსტად ნდობა და მეგობრობის გაძლიერება ამ ქვეყანას შორის და როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა, მე ვფიქრობ ძალიან სიმბოლურია სწორედ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღონისძიება ბრიტანეთის სეზონის, რომ სწორედ ეს გამოფენაა, დავით აღმაშენებლის მონეტის გამოფენა. ნამდვილად ბრიტანულ მუზეუმს შორის ესეთი ექსპონატების გაცვლის პროცესი საკმაოდ შრომატევადი პროცესია და ესე მარტივად ნამდვილად არ ხდება, ბუნებრივია ამაში ჩართული იყო ბრიტანეთის საერთო ბრიტანეთის საბჭო და ზოგადად იდეა ამ მონეტის ჩამოტანის ეკუთვნის დიდი ბრიტანეთის ელჩს საქართველოში ბატონ ჯასტინ მაკენზი სმით და რომლის შემდეგაც უკვე ჩვენ ჩავერთეთ ამ პროცესში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზოგადად საქართველოს ეროვნული მუზეუმის რეპუტაცია და პირადად ბატონი დავითის როლი, ბატონმა დავითმა არ აღნიშნა ეს, მაგრამ მე ნამდვილად უნდა აღვნიშნო, როდესაც ჩვენ პირველი შეხვედრა გავმართეთ ბრიტანეთის მუზეუმში ამ იდეის შესახებ და ბატონ დავითის სახელი ვახსენეთ, რეაქცია უკვე პრაქტიკულად რეაქციიდან ნათელი იყო, რომ ეს ძალიან დიდი წარმატებით დაგვირგვინდებოდა ეს ინიციატივა. მიხარია, რომ მონეტა საქართველოშია, მომდევნო 3 თვის განმავლობაში ქართულ დამთვალიერებელს შესაძლებლობა ექნება იშუოს ეს მონეტა ეროვნულ მუზეუმში, ასევე ჩვენ შეგვქონით ელექტრონული პლატფორმა, რომელიც შესაძლებლობას მიცეს ათასობით ადამიანს, რომელსაც ფიზიკურად არ ექნება საშუალება, რომ ჩამოვიდეს თბილისში და ეროვნულ მუზეუმში იხილოს ეს მონეტა, მიიღოს ინფორმაცია მონეტის შესახებ და ზოგადად დავით აღმაშენებლის მეფობის პერიოდის შესახებ, დავით აღმაშენებლის შესახებ, როგორც მეფე, როგორც საზოგადო მოღვაწე, როგორც რეფორმატორი, განათლების რეფორმატორი, კულტურის რეფორმატორი, ადამიანი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა გელათის კრემის აკადემიების დაარსებას საქართველოში და ვფიქრობ, ეს ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის პლატფორმა, რომელიც მიზნად ისახავს ინტერესი გააღვიოს ისტორიული ამ უნიშნულოვანესი ფიგურის მიმართ და ახალგაზრდებმა კიდევ უფრო მეტი შეიტყონ იმ პერიოდის საქართველოს შესახებ. ბატონი დავით, აი ჩვენ გაკვირთ ვახსენეთ, რომ მისი ავერსის და რევერსის მომცველი გამოსახულება რაღაცნაირად მეტყველებს რა პრიორიტეტები იყო მაშინ, ხო, ქვეყანაში და თქვენ რაღაცა პარალელებს შეეცადეთ დაგევლოთ დღევანდელობასთან. იცით, მე მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი გამოფენა არის პლატფორმა, საერთოდ აი რისთვის კეთდება ხო გამოფენა, ბუნებრივი კითხვა ისმის რატო ხდება. არის ხოლმე მხატვრული ნიმუშები, ისტორიული ნიმუშები. ჩვენთვის მე ვიტყოდი, რომ ამ მონეტას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, მე გავიმეორებ დავინახოთ ეპოქის პრიორიტეტები და დავითი როგორც დიდი მოღვაწე, რომელშიც ქვეყანაში არ არის აქ ლაბორატორი მხოლოდ ტერიტორიების დაპყრობაზე, გაფართოებაზე, რა დიდი მნიშვნელობა ჰქონდა აგრეთვე პირველ რიგში მწიგნობრობას და განათლებას. და ძალიან დავამატებ ასევე სიმბოლურია, შორის რომ დღეს ზუსტად რამდენიმე საათში ოფიციალურად გაიხსნება მეცნიერების ფესტივალი. და უნდა გითხრათ, რომ თავის დროზე პირველი იდეა სწორედ ერთად ვამუშავებდით ამ მეცნიერების ფესტივალის დაახლოებით 10 წლის წინ და როგორც მოდელი, რომელიც ბრიტანეთში არსებობს. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ როგორც ცოდნის გავრცელების პლატფორმა მეცნიერების ფესტივალი შეიქმნა ბრიტანეთში დაახლოებით 150 წლის წინ. დაახლოებით და ჩვენც ახლა ამას 800 წლის წინ ახლა, მაგრამ გავიხსენოთ, რომ 12 საუკუნეში საქართველოში არსებობდა აკადემია, არსებობდა ცოდნის გავრცელება და დავითი იყო ამის
დავითის ეპოქაში ეს იყო პრიორიტეტი. მე ამის თქმა მინდა, რომ ჩვენ ამ სამი თვის მანძილზე ერთად დავინახოთ ქვეყნის პრიორიტეტები და ქვეყნის პრიორიტეტებში სწორედ განათლების და მეცნიერების დანახვა. ეს არის ჩვენთვის ყველაზე ფუნდამენტური, მნიშვნელოვანი, თორემ ახლა მე-12 საუკუნის მოდელის პირდაპირი გადმოტანა მგონებრივი არ წარმოგვიდგენი. ასე რომ მე ამ ერთ პატარა მონეტას, გარდა თავისი ისტორიული მნიშვნელობისა, მეცნიერული მნიშვნელობისა, შეიძლება თქვენ ახსენეთ უკვე ბიზანტიურ სამოში ყოფნა. ეს იმას აჩვენებს, რომ საქართველოს იდეალური და ალბათ საუკეთესო პოზიცია არის, როდესაც ის ინარჩუნებს იდენტურობას, მაგრამ არის დიდი სამყაროს ნაწილი. სწორედ ბიზანტიურ ეპოქაში არის საქართველოს განვითარებული, არის ბიზანტიურ სამყაროში, მაგრამ არის თავისუფალი და საკუთარი იდენტობით. ანუ არ არის ის არც იზოლირებული და არც სხვა რაღაცის ნაწილი, როგორც იყო მე ვიტყოდი ანტიკურ ხანაში კოლხეთი. ასე რომ მე მგონი, რომ ჩვენ უნდა შევეცადოთ ძალიან სულ პატარაობიდან ამ აზრების იმდენად ჩადებას, როგორც მთლიანად ღირებულებების, რომელიც მე შეუქცევადი იქნება. როგორი ქვეყანა გვინდა, როგორი და ეს თავის პატარა როლს დარწმუნებული ვარ, ეს გამოფენა შეასრულებს და ის რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ეს არის თანამშრომლობა ბრიტანეთის მუზეუმთან, ეს ქვეყნისთვისაც ძალიან პრინციპულია, რომ ჩვენ თანამშრომლობთ მსოფლიოს წამყვან ინსტიტუციებთან, რომლებიც ქმნიან დღეს მსოფლიოში, მე ვიტყოდი გავლენას, ქმნიან მოდას ამა თუ იმ სფეროში. ბრიტანეთის მუზეუმი თავის ფილოსოფიით არის მაინც კოლონიალური მუზეუმი და ფარავს თელ მსოფლიო ისტორიას. ჩვენ ვართ ეროვნული მუზეუმი, მაგრამ ჩვენ უნდა ვნახოთ როგორ ხდება ბრიტანეთის მუზეუმის პოპულარიზაცია, წარდგენა და აი მიმართულებით მივდივარ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ბატონ დავით ლორთქიფანიძე, ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორი იყო ჩვენთან სტუმრად. ზაზა ფურცელაძესთან ერთად ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი, სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში სხვა შორის ბრიტანული სეზონის ფარგლებში 60-მდე ღონისძიება იგეგმება, რომლის კვალდაკვალ აუცილებლად ვამბობთ ხოლმე ჩვენს მაყურებელს. მე მადლობას გიხდით მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ახლა დღის ამბებზე უნდა გავიდეთ მოვლენების შუაგულში. ეთუნა ინსკირილს გადავყავართ ჩვენს არხზე. ნინო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახალ ამბებს გაგაცნობთ მოკლედ. ამ დროისთვის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობას არასამთავრობო სექტორი აფასებს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ და საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს 2018 წლის დოკუმენტი გამოაქვეყნა, სადაც იმ ხარვეზებზეა საუბარი, რომელთა გამოყენებითაც მოსამართლეთა გავლენიანი ჯგუფი ძალაუფლებას იმყარებს. არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებით პროცესები საბჭოში გაუმჭვირვალედ მიმდინარეობს. მოსამართლე წევრები არამოსამართლე წევრების კრიტიკულ აზრს დევნიან, რაც სასამართლო სისტემაში არსებულ ნაკლოვანებებზე მიუთითებს. როცა ვლაპარაკობთ სასამართლოს დამოუკიდებლობაზე, ბუნებრივი ამის მიღწევა შეუძლებელი იქნება, თუ კი მოსამართლეს შერჩევის პროცესის არსებითი ცვლილება არ მოხდება. აქაც კვლავ პრობლემა და გამოწვევა იყო 2018 წლის მაგალითზე. ჩვენ ვხედავთ განსაკუთრებით არამოსამართლე წევრების მიმართ, რომლებიც არ წარმოადგენენ კლანის ინტერესებს და აქვთ უბრალოდ განსხვავებული მოსაზრებები, რამდენად დიდია აგრესია მათ მიმართ და ეს ჩვენ ვნახეთ მათ შორის უზნაეს სასამართლოს მოსამართლების შერჩევის პროცესის დროსაც. ჩვენ ვიცით რამდენად ერთ-ერთი ყველაზე საკვანძო ინსტრუმენტია სასამართლო სისტემაში კონტროლის დროს სწორედ სასამართლოების თავმჯდომარეები. წლებია ჩვენ ვსაუბრობთ ამ პრობლემაზე, წლებია ჩვენ გვიწევს ამ თემაზე მსჯელობა ხელისუფლებასთან, პარლამენტში მმართველ პარტიასთან, თუმცა არსებით და ხელისსახებით ცვლილება ამ ნაწილში არ ყოფილა. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც მონიტორინგის პროცესში გამოიკვეთა, ეს იყო საქმისთვის მოუმზადებლობა. ეს შეიძლება ყოფილიყო შეგნებულად, ზოგი შემთხვევაში შეუგნებლადაც. ხშირად იყო ესეთი შემთხვევები, როდესაც საქმის მასალები საბჭოს წევრებს გადაეცემოდათ ან ხდომამდე ერთი დღით ადრე არასამუშაო დღეებში ან საღამოს. ძირითადად ეს შესაძლოა იმიტომ ხდებოდა, რომ პრობლემები შექმნოდა არამოსამართლე წევრებს, რომლებიც არ არიან გარიგებული გავლენიან ჯგუფთან და ხშირად ესეთი მიდგომა სხდომის მომზადებისადმი პრობლემებს იწვევდა უშუალოდ შემდეგ სხდომაზე. ლევანდელი ანგარიში შეეხება 2018 წლის მოვლენებს, რაც საბოლოო ჯამში ძალიან კარგად თავს იყრის გასული დეკემბრის გადაწყვეტილებაში, როდესაც იუსტიციის უმაღლესი საბჭომ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატები წარადგინა პარლამენტში. ამ პროცესის სიმახინჯე ძალიან კაფიო დაჩვენებს იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც არსებობს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში.
რუსული ოკუპაცია და ქართული ოცნების მორიგი კრიტიკა ოპონენტების მიმართ გიაველსკი ევროპული საქართველოს დადგენილების პროექტზე საუბრობს, რომელიც საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის საკითხის საერთაშორისო წესრიგში აქტუალიზაციას ეხება. უმრავლესობის ლიდერის განცხადებით, საქართველოს აღმასრულებელ ხელისუფლებას არ სჭირდება კარნახი, როგორ და რა გზით უზრუნველყოს ეროვნული ინტერესების დაცვა. გიაველსკი ევროპული საქართველოს ინიციატივაზე ამბობს, რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ მცხოვრები ასობით 1000 თანამოქალაქის დასჯის ინიციატივას მხარს არ დაუჭერენ. Edros ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა განშტოების მხრიდან იგულისხმება ევროპული საქართველოს დღემდე არ წყდება ქვეყნისა და ხალხისათვის ზიანის მომტანი უკიდურესად სარისკო აქტივობების ინიცირება. მათი მიზანია გადაფარონ დანაშაულებრივი შეცდომები, ხოლო ოკუპაციის ფასი გადაიხადოს არა რუსეთმა, არამედ ქართველმა ხალხმა. სხვა ახსნა არ შეიძლება კონდეს ინიციატივას, რომელიც ფორმით თითქოს რუსეთისათვის პრობლემების შექმნას გულისხმობს და რეალურად რუსეთის მხრიდან საქართველოსათვის მძიმე ეკონომიკური სანქციების გარანტირებულად დაწესებისათვის არის გამიზნული. გაგზავნილი წერილის შემდეგ ილია მეორემ გიორგი გახარიას პრემიერ-მინისტრობა პირადად მიულოცა უწმიდესმა ქვეყნის მთავრობის მეთაურს საპატრიარქოში უმასპინძლა ინფორმაციას პრემიერ-მინისტრის პრესსამსახური ავრცელებს. რამდენიმე დღის წინ პატრიარქმა გიორგი გახარიას გაპრემიერება წერილობითაც მიულოცა გზავნილში ილია მეორე წერს სხვადასხვა ძალად ცდილობს გავლენის მოპოვებას და თავისი იდეოლოგიის გატარებას. ხალხი კი დადებით ცვლილებებს ელოდება. იმედს გამოთქვამთ, რომ ჩვენს მეტად რთულ დროში თქვენი და საქართველოს მთავრობის ძალისხმევა მიმართული იქნება აღნიშნული მეტად მნიშვნელოვანი პრობლემის დასაძლევად. თუ მომდევნო ორ თვეში მთავრობა ინვესტორებს ვერ შეუთანხმდა, ანაკლის სპორტი არ აშენდება. საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დამფუძნებელი ამბობს, რომ ანაკლის სპორტის პოტენციურ ორ მსხვილ ინვესტორს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლობა შეჩერების მოთხოვნით რამდენჯერმე მიმართეს. მამუკა ხაზარაძის თქმით, მათ შორის ერთ-ერთი მაია ცქიტიშვილია, რომელმაც ინგლისურ ფონდ მერიდიანს უთხრა, რომ ასეთი ინვესტორი არ სჭირდებათ. ამასთან ხაზარაძე აცხადებს, რომ ინფრასტრუქტურის მინისტრმა და ვიცე-პრემიერმა პროექტის ინვესტორები ოთახიდან გამოაგდო. მეორე კომპანია ფონდი, რომელიც იყო ჩამოსული და გუშინ წინ შეხვდნენ ვიცე-პრემიერს ცქიტიშვილს. ეს იყო აბსოლუტურად შოკის მომგვრელი, რაც მე გადმომცეს და ამის ოქმიც არსებობს, სადაც ცქიტიშვილმა პირდაპირ დააფიქსირა ესეთი სიტყვები, რომ ჩვენ თქვენნაირი ინვესტორები არ გჭირდება. არ ვიცი, ვერ განაირი იყო ეს ინვესტორი. არაფერი, ინგლისური კომპანია, უზარმაზარი ფინანსური კომპანია, რამოდენიმე მილიარდი, ეს არის კომპანია მერიდიანი. კომპანია მერიდიანი დიდი ბრიტანეთიდან? დიდი ბრიტანეთიდან. ეს რა არის? საინვესტიციო ფონდი. კონფლიქტი ანაკლის სპორტის გამო და სახელმწიფოს ინტერესი მამუკა ხაზარაძე 2017 წლის ამბავს მაშინდელ ეკონომიკის მინისტრთან გიორგი გახარიასთან უთანხმოებას იხსენებს. საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დამფუძნებლის თქმით, მაშინ გიორგი გახარია ამბობდა, რომ პროექტი ეკონომიკურად მომგებიანი არ იქნებოდა და ბანკები არ დააფინანსებდნენ. ჩვენ მქონდა ძალიან არასასიამოვნო საუბარი, ეს იყო 2017 წლის ნოემბერი. მაშინ იყო დისკუსია, სადაც გახარია პირდაპირ ამბობდა, რომ ეს არ არის პროექტი, რომელიც უნდა განხორციელდეს. ეკონომიკის მინისტრი იყო, იქ მან განაცხადა, რომ 2017 წელია, მან განაცხადა, რომ იგი შეხვდა ევრობანკის პრეზიდენტს ბატონ სუმოს და მან თქვა, რომ ევრობანკი არასდროს არ დააფინანსებს ამ პროექტს და მე ამაზე აღშფოთდი, მოგვივიდა წაგამართება. მე ვუთხარი შენ როგორც ეკონომიკის მინისტრი რა პასუხი უთხარი და როგორ დაიცავი პოზიცია და ასე შემდეგ. მოკლედ ბევრი რო არ გავაგრძელო, ეს ამ თათბირის დამთავრების მერე მეორე დღეს გახარია გახდა შინაგან საქმეთა მინისტრი. მან თქვა, რომ ამ პროექტს არ გააჩნია ის ეკონომიკური დასაბუთება და შესაბამისად ბანკები ამას არ დააფინანსებენ. ახალგაზრდა, რომელიც მეტროს სადგურ სამგორში ლიანდაკებში ჩავარდა, გარდაიცვალა. პაციენტი ინგოროყვას კლინიკაში რეანიმაციულ განყოფილებაში მართვით სუნთქვაზე იმყოფებოდა. ჯერჯერობით უცნობი არა გახდა შემთხვევის მიზეზი. ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება 115 მუხლით მიმდინარეობს, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას ითვალისწინებს. ასეთი იყო ახალი ამბები, მოკლედ ამ დროისთვის ვრცლად პირველ საათზე მოგიყვებით, ახლა კი ეთერს ისევ ნინო არაზაშვილს უთმობთ. მადლობა ეთნა, პირველზე შემოგიერთებით, ჩვენი მომდევნო სიუჟეტის გმირმა რთული გზა გაიარა, სანამ წარმოთქვამდა სიტყვებს ჯანმრთელი ვარ.
28 წლის მხატვრის ისტორიაზე მინდა დღეს გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. მისი ცხოვრება საღებავებმა, ფუნჯებმა და მოლბერტმა იხსნა. ლევან ლომიძის რეპორტაჟი ვნახოთ, მოდით ერთად ახლა. განაჩენი არ არის და არც დასამალი ისტორია. ამის კიდევ ერთი მაგალითი ფსიქოდელიური ჟანრის მხატვარი 28 წლის გვანცა აფხაიძეა. მისი ამბავი სიტყვების ლიმფომისა და მეოთხე სტადიის გაგებით დაიწყო. აქამდე უცნობ თემაში გასარკვევად Google-ის საძიებო სისტემა მოიშველია. მიუხედავად ურთულესი დიაგნოზისა, გვანცას მთავარი ამოცანა გადარჩენასთან ერთად მშობლებისთვის დარდის შემსუბუქება გახდა. სიმსივნე არის 21 საუკუნის დაავადება, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან დაბინძურებული არის გარემო და ძალიან ბევრ ადამიანებს ემართებათ სიმსივნე. კიბო განაჩენი არ არის და ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი სიცოცხლისთვის, იმიტომ რომ ყველა ადამიანი რაღაც მისიით იბადება დედამიწაზე საერთოდ. ალბათ იმისთვის, რომ სამყარო უკეთესობისკენ შეცვალოს. მე როცა გავიგე დიაგნოზის შესახებ, დიდად არ მინერვიულია ამაზე, იმიტომ რომ ლიმფომა სახელმა არ შემაშინა საერთოდ და რა დავგუგლე ვნახე, რომ რაღაც პროცენტი ადამიანების გადარჩება და ჩავთვალე, რომ აუცილებლად იმ ადამიანებში უნდა ვიყო. ახლა, როდესაც სიმსივნე დამარცხებულია, კიდევ უფრო ძლიერი და ჯანმრთელი გვანცა საკუთარ მისიას პოულობს, ანუ კიდევ ერთ მიზეზს იმისთვის, რისთვისაც ცხოვრება ღირს. სულ მალე მის მიერ დაარსებულ ორგანიზაციას ვიხილავთ სახელწოდებით იმედი. სლოგანით შესაბამისია: აჩუქე სიცოცხლის იმედი. ორგანიზაცია სიმსივნით დაავადებულ ადამიანებს დაეხმარება იმ გზის გავლაში, რომელიც თავად გვანცამ წარმატებით გაიარა. მეტყობოდა რომ სიმსივნე მქონდა, იმიტომ რომ თმები არ მქონდა საერთოდ, არც წარბები, არც წამწამები და ყველა რაღაცნაირი სიბრალულის თვალებით მიყურებდა, რომ აი რა პატარაა და კვდება. არ უნდა აგრძნობინონ, რომ რაღაცნაირად ეცოდებათ. პირიქით, მხარში უნდა დაუდგნენ და უდაუთხრან, რომ ყველაფერი კარგად იქნება და რა თქმა უნდა, როცა იბრძოლებ შენი სიცოცხლისთვის, ყველაფერი კარგად იქნება. დედა აქ არ იყო და ყველაზე მეტად მაკლდა დედაჩემი კურნალობის პერიოდში. ხანდახან მენატრებოდა, რომ აი დედაჩემი რო იყოს, ეხა კი ვიტირებდი, თქო ცუდად რო ვიყავი. როგორ ხარ? ჩვენ კარგად. მეც კარგად. ცხოვრების რთულ ეტაპზე იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტმა შვება მოლბერტის წინ ფუნჯებითა და საღებავების პალიტრით შეიარაღებულმა მოიპოვა. ეს ის იარაღებია, რომლებსაც მისი მთავარი მტრის, კიბოს უჯრედების წინააღმდეგ, ფსიქოდელიური ჟანრის ყველაზე ფერადი ნახატების შექმნისთვის იყენებდა. ხელოვნება არის ჩემთვის მთელი ცხოვრება, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ იურისტი უნდა ყოფილიყავი წესით და ვარ მხატვარი. 4 წელია დავიწყე ხატვა, ესე იგი 4 წლის მხატვარი გამოვდივარ და ეს 4 წელი ჩემთვის არის საოცარი 4 წელი, იმიტომ რომ ესეთი ბედნიერი არასდროს არ ყოფილვარ. სანამ ხატვას დავიწყებდი, მანამდე თითქოს შავ-თეთრი ვიყავი და ხატვის დაწყების მერე გავფერადდი. ხელოვნების სიყვარული გვანცა აფხაიძეს პროფესიით მოქანდაკე მამისგან ღრმა ბავშვობიდანვე მოსდევს, თუმცა მაშინ პროტესტის გრძნობა ჰქონდა იმ დოგმებისა და წესების მიმართ, რომლებსაც ხატვის სწავლებისას იყენებენ. სირთულე იყო ძალიან დიდი, მაგრამ ამას ხო უნდა დაგადატანა. ეს ხო მარტო ჩემზე არ იყო დამოკიდებული, ეს იყო გვანცაზე და მე ვუყურებდი მის შემართებას. მე არ მქონდა უფლება რომ მეღალატა თქვათ. როგორც შობასთან. შინაგანი სამყარო თქვათ, რომელიც ამ ნახატებში ჩანს უმრავლესობაში ძალიან კარგად, ეს არის მისი ბრძოლის ფული. შემოქმედებითი თავისუფლება ეს არის მთავარი მხატვრისთვის, რომელმაც ამ მოკლე დროში უკვე მოასწრო პერსონალური გამოფენის მოწყობა. გამოფენა სახელწოდებით ჯადოსნური ამბები გაგრძელებაც ექნება. ექსპოზიციის მეორე ნაწილს მხატვრის იუბილეზე 2020 წლის მარტში ვიხილავთ. ხანდახან არის ხოლმე მომენტები, რომ ადამიანი ფიქრობს სიმსივნე რომ დაემართება, აი რატომ დამემართა მე. არასდროს არ მქონია ეგ განცდა, რომ აი რატომ მე დამემართა. ყოველთვის ფიქრობდი იმას, რომ რატომ ემართებათ ბავშვებს. მე დიდი ვარ, გააზრებული მაქვს ყველაფერი და ვიცი როგორ უნდა მოვიქცე მკურნალობის დროს. მკურნალობას უდგებოდი როგორც დავუშვათ კბილის ტკივილს, ასე რომ ვთქვათ. და ბავშვებს რო ემართებათ, აი მაგაზე ალბათ ვთვლი, რომ ღმერთი უსამართლოა. და მარტო ეგ ერთი თხოვნა მაქვს ღმერთთან, რომ თუ მე კიდევ დამემართება სიმსივნე, მაშინ ბავშვები ნუ დაავადდებიან და მე ისევ ვიმკურნალებ და გადავრჩები.
აქტიური სამოქალაქო აქტივისტი ქალები და მათი განხორციელებული თუ ჯერ კიდევ მიზნად დასახული იდეები. ფონდი ინტერნიუსისა და ჩვენი გადაცემის ერთობლივი პროექტი აგრძელებს რეპორტაჟების ციკლს და ახლა გვანცა ბერუკაშვილი გვერდდება. გვანცა, ამჯერად სად იმოგზაურე, ვინ აღმოაჩინე და თემის რომელი ლიდერი ქალი გვინდა რომ დღეს მაყურებელს გააცნო. მოგესალმები ნინა, ჩვენი დღევანდელი სპეციალური რეპორტაჟის გმირი სამეგრელოდან სოფელ მუხურიდან არის. სოფიო ჯიქია თბილისიდან სოფელში დაახლოებით 3 წლის წინ გადავიდა, სწორედ მაშინ გადაწყვიტა სამოქალაქო აქტივისტობა. ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის ხელსაქმის წრეები ჩამოაყალიბა და კვირაში რამდენჯერმე კინოჩვენებებს აწყობს. რაც მთავარია, სოფლად მცხოვრები ქალების ცნობიერების ასამაღლებლად სხვადასხვა ტრენინგებსა და სემინარებს მართავს. სოფიო ჯიქიას ოჯახთან ერთად თბილისიდან სოფელ მუხურში საცხოვრებლად გადასვლა ოჯახური პრობლემების გამო 3 წლის წინ მოუწია. წლების განმავლობაში ქალაქში საბანკო სფეროში მუშაობდა. თბილისის სკოლიდან შვილის სოფლად საჯარო სკოლაში გადაყვანის შემდეგ ბევრ პრობლემას წააწყდა. სწორედ მაშინ გადაწყვიტა სამოქალაქო აქტივისტობა. არასებობს სოფელში კლუბი, არასებობს რამე ცალკე წრეები, არასებობდა სადმე თავშეყრის სივრცე, სადაც შეიძლებოდა უბრალოდ ესაუბრათ, გაიზიარებინათ ერთმანეთისთვის თავიანთი აზრები და შესაძლებლობები. სოფიოს აქტიურობას თემი უნდობლობით შეხვდა, თუმცა მალევე მოახერხა თანამოაზრეების შემოკრება და პირველი პროექტის განხორციელებაც. ძალიან დიდი გზა გამოვიარე, იყო ბევრი წინააღმდეგობა თემშიც და მოსახლეობის მხრიდანაც ცარიელი სიტყვებით შეუძლებელია ნდობის მოპოვება. მაგრამ როდესაც ხედავენ შედეგს, ხედავენ შენს გვერდით თანამოაზრეებს, ეს ყველაფერი ნელ-ნელა შეიცვალა თანადგომით, უკვე ჩვენთან მოდიან სხვადასხვა კითხვებით და მხარს გვიჭერენ ნებისმიერ წამოწყებაში. მუხურში არსებული პრობლემების გამოსავლენად მუდმივად გამოკითხვებს ატარებს. მოსახლეობის გასაჭირი ადგილობრივ თვითმმართველობამდე მიაქვს და გამოსავლის გზებსაც თავად პოულობს. სოფლად მცხოვრები ქალბატონების გასააქტიურებლად კი სემინარებსა და ტრენინგებსაც ატარებს. როდესაც ქალბატონები ცხოვრობენ სოფელში, დაკავებული არიან სოფლის ყოველდღიურობით. არც რჩებათ დრო იმისათვის, რომ თუნდაც შეიკრიბონ ერთად რაღაცა ისაუბრონ გარკვეულ თემებზე, ან თუნდაც ისაუბრონ იმაზე, როგორ შეიძლება რომ დასაქმდნენ. 3 წლის წინ დაწყებულმა აქტივობამ დროთა განმავლობაში ორგანიზაციის სახე მიიღო და ადგილობრივი გამგეობის შენობის რამდენიმე ოთახში დაფუძნდა. აქ არაფორმალური განათლების პოპულარიზაციის მიზნით ახალგაზრდებისთვის ჭრაკელის, ხელოვნებისა და ჭადრაკის წრეები მოეწყო. ეს არის ჭრაკერვის კურსის ოთახი. მეორადი ნივთებისგან დაუშვათ სხვადასხვა ნაჭრისგან, როგორ გააკეთონ აქსესუარები, როგორც თავიანთვის, ასევე თოჯინებისთვის. მშობლებს ეუბნებიან არ გადაყაროთ კურკა, არ გადაყაროთ ნათურა, ყველაფრისგან შეიძლება რაღაცა საინტერესო ნივთები ან ფიგურები გამოვიდეს. 3 წელია დაახლოებით რაც აქვთ. ვსწავლობთ ხატვას, ბოთლებს ვაფორმებთ და ვიყენებთ არაფერს არ ვყრით, მოკლედ ყველაფრისგან რაღაცას ვამზადეთ. არიან ისეთი ბავშვები, ვისაც ხელოვნება ძალიან უყვართ, ეხერხებათ კიდევაც და ძალიან აქტიურად არიან ჩართულები. მეორე ოთახში გვაქვს ჭადრაკის წრე, რომელსაც ხელმძღვანელობს მურად საჯაია. ეს არის თავისი გაკეთებული ჭადრაკის დაფა, ხელით ნამუშევარი. მუხურელი ბავშვებისთვის შეიქმნა თავშეყრის სივრცეც, რომელიც ახლა უკვე ყველასთვის საყვარელ ადგილად იქცა. აქვე ეწყობა კინოჩვენებებიც. აბა სად არიან დანარჩენები? წამოდით ფილმის საყურებლად. დღეს როგორც შევთანხმდით, გვაქვს შერეული ნაკადი და ამიტომაც ვუყურებთ მულტფილმს. ფათა უმრავლესობით გადაწყდა ოზი. სულ ახლახან პროექტი ჩვენი დროა განახორციელეს, რომლის ფარგლებშიც სოფლის ცენტრი დასუფთავდა და საკუთარი ხელით, გორაზე ქვევით მე მიყვარს მუხური დააწერეს. ამით თითქოს თავიანთი სათქმელი თქვეს, რომ აი ჩვენ მართლა გვიყვარს ჩვენი თემი და რასაც გავაკეთებთ შემდგომში ამ პროექტის ფარგლებში იქნება თემისთვის. აგრძელებენ ამ პროექტს, აქვს კიდევ სხვა იდეები, გაერთიანდნენ ერთი მიზნის ქვეშ, რომ არიან ესე სოფლის კეთილდღეობისთვის მოწადინებულები და ამავე დროს თვითონაც იზრდებიან.
ჩვენ ყავს პოეტი ლაშა გახარია, რომელსაც აქვს ესეთი ლექსი, ჩემი ლახარა მუხური, მთაზე მიწნული კალათა ერთი პატარა სოფელი და ეს სოფელი წარმოადგენთ ჩემოდანში, თითქოს მიწნულია. აქ ასახეთ ტობა ვარჩხილი, სათითაოდ ყველა ნივთი, რაც აქ გვიდევს, ეკლესია გვაქვს, ასახეთ ჩვენს სოფელს. ცნობილი გუგულის საათის ნაცვლად ჩვენ გავაკეთეთ აქ ფუტკარი. წარმოადგენთ ერთი როგორც მუხულის სიმბოლო და მეორე როგორც ყველაზე შრომის მოყვარე წერი. ეკოკლუბებისა და სხვადასხვა პროექტების დახმარებით ორგანიზაცია მაღვიძარაში სჯერათ, რომ ცხოვრებას რეგიონში უფრო აქტიურსა და საინტერესოს გახდიან. ახალგაზრდებს კი არჩევანის საშუალება მიეცემათ და ქალაქში წასვლის ნაცვლად თავს საკუთარ სოფელში იპოვნიან. ეს აქტიურობა აკრათ არასდროს არ ჩამიქრება, მართლა მთელი სული და გულით ვაკეთებ, ამ ყველაფერთან ერთად მეც ვიზრდები. ჩემი შესაძლებლობებით იზრდება და თავისთავად ჩემ შესაძლებლობებს შემდეგ სხვებთან ერთად ვანაწილებ და ვაძლევ სხვებსაც შესაძლებლობას გამოიყენონ თავიანთი უნარჩვევები, მოახდინონ მათი რეალიზება როგორც თემში, ასევე თემის გარეთ. მომავალ ორშაბათს მოგიყვებით ქეთი ჯიყაშვილის შესახებ, რომელიც ასევე თბილისიდან კახეთში სოფელ ფშაველში გადავიდა. იქ ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის თექის შემსწავლელი კურსები დააარსა, ასევე მუშაობს გარემოს დაცვისა და სამოქალაქო განათლების მიმართულებით. მადლობა გვანცა, თემის ლიდერ ახალ გმირზე გვანცა ვერუკაშვილი იგი ამბობდათ დღეს და თავის რეპორტაჟსაც წარმოგიდგენდათ. ახლა მოდით დროში ვიმოგზაუროთ, ამის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული მატიანის პროექტი. თბილისის ტრამვაის სისტემა თბილისში 1893 წლიდან ფუნქციონირებდა თურმე. თავდაპირველად ცხენის წევაზე მუშაობდა. 1904 წლიდან კი ელექტრონულ სისტემაზე გადავიდა. როგორც ძველი გაზეთებიდან ირკვევა, ტექნიკურად არ იყო კარგად გამართული. ტრამვაის სუსტი წერტილი იყო ადგილიდან დაძვრა. ამიტომ ამა თუ სხვა ტექნიკური გამართობის გამო მარშრუტზე ძალიან ხშირად ყომდებოდა. ქალაქში ამბობდნენ კიდეც მგზავრები კი არა, ტრამვაის მაცხოვრებლები ვართ, სანამ დაიძვრება, ყველაფრის გაკეთებას მოასწრებს კაციო. 1907 წლის სექტემბრის ნომერში იუმორისტული ჟურნალი ნიშადური ნახეთ რას წერს. ზედ თითქოს ჩამქრალი ელექტრის ბნელი ზეწარი გადაუფარებიათ კონკასთვის. ისე დგას და არ იძვრის. ზოგი ამთქნარებს ზოგს უკვე ძილი წამოეპარა. ხალხი ისე დაღალა ამ ამბავმა წუწუნი და ვიშვიშით შეზარებია. კაცი დილით შიგრომ ჩაჯდება და დაიძინებს. ვერ დაძრულ კონკაში გამოღვიძებისას ისევ იქ მდგარი იფიქრებს. ალბათ საღამოა და უკან მოვსულვარო. 1893 წლიდან ტრამვაის სისტემა თბილისში აქტიურად მუშაობდა. 1999 წლამდე. შემდეგ დაიწყო რკინიგზის ეტაპობრივი შეკვეცა, 2006 წელს კი ტრამვაი სატროლეიბუსო სისტემასთან ერთად გაუქმდა. თბილისში დღემდე აქ-იქ შემორჩენილი ტრამვაის რკინიგზის ფრაგმენტები ასევე იშვიათ ვაგონებს იყენებენ ქუჩის კაფეებად. შეგიმჩნევიათ ალბათ. 1902 წელს ფოთში ქალაქის საბჭოს ხმოსანთა არჩევნები ჩატარდა, რომელშიც მონაწილეობა 50-მდე ადამიანს მიუღია. ხმების მიხედვით ისინი სამ ჯგუფად გადანაწილდნენ. პირველ ხმოსნებში მოხვდნენ ისინი, ვინც 96-დან 152-მდე ხმა მოიპოვა. მეორე ხმოსნებში ის კანდიდატები, ვინც 87-დან 94 ხმა მოაგროვა, ხოლო მესამე ხმოსნებში გაერთიანეს ისინი, ვინც ყველაზე ნაკლები ხმა მოიპოვა და 91 ხმიან ბარიერს გადააჭარბა. ციტატა მინდა შემოგთავაზოთ გაზეთ ცნობის ფურცლიდან. გასულ დღეებში ჩატარდა ქალაქის საარჩევნო კრების არჩევნები. ყველაზე მეტი თეთრი კენჭი 152 მიუვიდა ნიკოლოზ ნიკოლაძეს. ფოთის ქალაქის საბჭოში ხმოსანთა სიაში 46-მა კანდიდატმა დაიდგა ყუთი. ალბათ მიხვდით, რომ საუბარია ნიკო ნიკოლაძეზე, რომელსაც უდიდესი წვლილი მიუძღვის ქალაქ ფოთის განვითარებასა და განაშენიანებაში. აქვე საინტერესოა ის ფაქტი, რომ თუ კი დღეს ხმის მიცემა ფურცლებზე ხდება და შემდეგ კონვერტები საარჩევნო ურნებში იყრება, 1902 წლის ცნობის ფურცლიდან ვიგებთ, რომ თურმე ყუთებში სპეციალურად მომზადებულ კამათელის ფორმის კენჭებს ყრიდნენ, ყუთს ეწერა კანდიდატის სახელი, თეთრი კენჭის ჩაგდება მხარდაჭერას ნიშნავდა, ხოლო შავი კენჭის ჩაგდება პირიქით.
პარიზი თბილისში, ლონდონი თბილისში, ლონდონი ბათუმში. თუკი მე-19 საუკუნის ქართული სასტუმროების სახელებს გადავხედავთ, ადვილად შევამჩნევთ, რომ სასტუმროებისთვის სხვა ქვეყნებისა თუ ქალაქების სახელების დარქმევა ერთგვარი ტენდენციაც იყო. ამჯერად სასტუმრო იტალიაზე მინდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება, რომლის სარეკლამო განცხადებას გაზეთი დროება ბეჭდავს 1893 წელს. ნახოთ რა წერენ. ჩემს საკუთარ სახლში სასტუმროს ნომრები მშვენივრად მორთულია ელექტრიულის დასარეკი ზარით და მარდი მომსახურებით. სასტუმროს აქვს ბუფეტი, საჭმელები, სასმელები, კარტი და აივნები. გვეწვიეთ ან სხვას უამბეთ რომ გვეწვიოს. ასე მოუწოდებდა მეპატრონე მკითხველებს სასტუმროს სარეკლამო კამპანიაში რომ ჩართულიყვნენ. და კვლავ ჩვენს დროში გადმოვინაცვლოთ თბილისის ახალი დრამის ფესტივალი პაატაციკოლიას თანამედროვე დადგმით ბეჭდის და მოჭრილი თითის ამბავი წითელი კაროების ამბით დაიხურა. არსებობს ნაწარმოები და არსებობენ პერსონაჟები, რომლებსაც ვაღმერთებთ, თუმცა არ ვიცნობ სწორედ ეს ქვეტექსტი დაედო საფუძვლად სპექტაკლს, რომლის თანამედროვე ენაზე ორ ამბავს ყვება, ორი წყვილისა და ორი დანაშაულის შესახებ. ფრაგმენტები ვეფხის ყაოსნიდან მსახიობებმა ქორეოგრაფიული მონახაზებითა და ტექსტებით გადმოსცეს. ახალი დრამის ფესტივალი 8 სექტემბერს გაიხსნა. ის უკვე მეორე წელია ტარდება და ალტერნატიული პლატფორმა გახლავთ, რომელიც სახელოვნებო ექსპერიმენტის, თავისუფალი შემოქმედებითი პროცესის განვითარებას ემსახურება. თბილისის ახალი დრამის ფესტივალი მაყურებელს მომავალ წლამდე დაემშვიდობა. მე როგორც ქორეოგრაფმა ესე ვიმუშავე ამ სპექტაკლზე, თუმცა ის მონაკვეთები, რომელიც მე უნდა შემედგინა სპექტაკლის მსვლელობისას, არ უნდა ყოფილიყო ცეკვით დატვირთული, როგორც ასეთი ცეკვა, ფაქტიურად არ უნდა გამოგვეყენებინა და უფრო რთული აღმოჩნდა ესეთი ქმედითი სახეების, ფორმების და ფიგურების ძებნა. ასეთი ფესტივალის ფარგლებში შეგიძლია გარისკო, მაღალრისკიანი პროექტები გააკეთო, იმიტომ რომ ერთხელ აკეთებ რაღაც უცხო სივრცეში და ისეთი რამების გაკეთება შეგიძლია, რასაც სხვაგან ვერ გააკეთებ, უბრალოდ ან ვერ გაბედავ, ან არ გამოვა, ან რაღაცა, ან ერთხელ საჩვენებლად არის და ამიტომაც ბევრი რამის შეიძლება ისე გაკეთება, რომ მეორე დრო არ მოეორდება. ჩემი კურატორული პროექტია, მაგრამ ამბიციური სახელი ფესტივალი დავარქვით ჩემს მეგობრებთან და მოაზრებთან ერთად, რა კი გვინდა რომ სამომავლოდ პერსპექტივაში ფესტივალის სახე შეიძინოს. ვქმნით პროცესს, სადაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ახალი ნაწარმოების შექმნა, ახალი პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. თბილისის ფოტოფესტივალი კი გრძელდება. ლიტერატურის მუზეუმის ორ პარალელურ სივრცეში ორი ექსპოზიცია მოეწყო. ერთი საერთო იდეით ადამიანი და გარემო, ფრანგი ხელოვანის გრეგუარ ელუას შიტის ბუდეები დოკუმენტურ-კონცეპტუალური პროექტია და გერნსში ფოტოგრაფის მოგზაურობას ასახავს. ხოლო მეორე გამოფენა მახსოვრობის მეცნიერებასა და მის უცნაურობებს ეხება, რომელიც პოლონელმა ფოტოგრაფმა ვერონიკა გესიჭკამ წარმოადგინა სახელწოდებით დაბნეულობა. 2019 წლის ფესტივალი ისეთ მნიშვნელოვან თემებს ეხმიანება, როგორებიცაა გენდერი, სექსუალური იდენტობა, ოჯახური ძალადობა და სხვა. დღეს კი საღამოს სტამბის ამფითეატრში ფოტოგრაფიისა და მულტიმედიის მუზეუმი უნდა გაიხსნას. მუზეუმი საქართველოსა და სამხრეთ კავკასიაში თანამედროვე გამოსახულებაზე ფოკუსირებული პირველი ინსტიტუცია იქნება. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ორივე გამოფენის პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობა მოგვეცა, იმიტომ რომ ხარს ვუჭერთ ახალგაზრდა ფოტოგრაფიას, ადგილობრივს, რეგიონულს და ევროპულსაც, რაც ვერონიკა გესიჭკას შემთხვევა არის და ძალიან ვეთაყვანებით და ძალიან მოგწონს ფრანგი ფოტოგრაფის გრეგუარ ელუას ხელწერა. ჩემი შემოქმედება გერნზის ლანდშაფტს ეხება. მუზად ვიქტორ ჰიუგოს დავასახელებდი, რომელიც ამ ადგილას წლების განმავლობაში ცხოვრობდა და ლანდშაფტის ისეთ ელემენტებზე ამახვილებდა ყურადღებას წერისას, როგორებიცაა ქარი, ტალღა, ქვები და ასე შემდეგ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩემი ნამუშევრების აქ გამოფენა ძალიან კარგი იდეა იყო. აღნიშნავდი, რომ ეს ჩემი პირველი ვიზიტია საქართველოში და პირველად წარმოადგენ ჩემს შემოქმედებას აქ. ჩემი მთავარი სათქმელი მეხსიერებას და მის უცნაურობებს ეხება, რადგან მახსოვრება საკმაოდ უცნაურად მოქმედებს.
გამოფენას პლასმასის ოკეანის პროექტი ქვია, ადვილი მისახვედრია, რომ ხელოვანი გარემოს დამცველად უნდა მოგვევლინოს. ვენაში მცხოვრები ფოტოგრაფის ანდრეას ფრანკის წყალქვეშა გამოფენა ოკეანეებისა და ზღვების პლასმასით დაბინძურებას ეხმაურება. ექსპოზიცია, რომელიც 24 პორტრეტს აერთიანებს და დასავლეთ ფლორიდაში ოკეანეში 40-50 მეტრის სიღრმეში მოეწყო, ამ შვენიერ ადამიანებს, მათ შორის ახალგაზრდებს, რომლებიც ჩვენი მომავალია, წყალქვეშ დაგროვილი პლასმასის გარემოცვაში წარმოგიდგენთ. ეს ნაგავი იტალიის სანაპიროზე სულ რაღაც 1 დღის განმავლობაში შევაგროვეთ, ამბობს არტისტი. ნამუშევრების დასათვალიერებლად მყვინთავები მან მთელი მსოფლიოდან მიიწვია. სტუმრებს შორის წყალქვეშ მოყვარულებიც იყვნენ. ნამუშევრებს ოკეანის ფსკერიდან მალე ამოიტანენ, მარილისა და წყლის მიკროორგანიზმებისაგან გაწმენდნენ და ხმელეთზე დაგეგმილი გამოფენისთვის მოამზადებენ. $77 წლის ბრიტანელი ქალბატონი ჯინ სოკრატესი რეკორდსმენი მეზღვაური გახდა. ის ყველაზე ხანდაზმული ადამიანია, რომელმაც ნავით სულ მარტო მსოფლიოს გარშემო უწყვეტი ვოიაჟი მოაწყო. კანადის საპორტო ქალაქ ვიქტორიადან გასული წლის ოქტომბერში დაიძრა და 320 დღიანი მოგზაურობის შემდეგ ისევ საწყის წერტილს დაუბრუნდა. კანადის სანაპიროსთან მას ასობით გულშემატკივარი ელოდა. პირველი უწყვეტი საზღვაო მოგზაურობა 2009 წელსაც სცადა, თუმცა ნავის მნიშვნელოვანი დაზიანების გამო ჩანაფიქრის განხორციელება ვერ შეძლო. წარუმატებელი აღმოჩნდა მისი 2012 წლის წამოწყებაც. წლევანდელი მარშრუტით მან გააუმჯობესა მინროუ საიტოს რეკორდი, რომელმაც დედამიწას ნავით 2005 წელს 71 წლის ასაკში შემოუარა თურმე. ერთ-ერთი სკოლა ახალდადებული ხელშეკრულების საფუძველზე ახერხებს სკოლის მერხიდან ბავშვების სასწავლებლად პირდაპირ პოლონეთში გაუშვას, თანაც საგრძნობი ფასდაკლებით. ამ თემას გავშლით და გაგაცნობთ რეკლამის შემდეგ ჩვენს გადაცემაში. არ გამოგრჩით. და პირდაპირ ეთერში ვრუნდებით სკოლის მოსწავლეთა საზაფხულო არდადეგები დასრულდა დღეს ახალი სასწავლო წელი დაიწყო და საქართველოს სკოლებში პირველი ზარიც უკვე დაირეკა. ჩვენი ჟურნალისტი სანდრო ცხვარაძე დაესწრო სასწავლო წლის გახსნა სკოლა ლიცეუმ პრომეთეში და სკოლის ეზოდან ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. სანდრო, მოგესალმები. მე ვიცი რომ ამ სკოლას ძალიან საინტერესო სიახლე აქვს, ალბათ ამასაც გვიამბობ შენ სკოლის წარმომადგენლებთან ერთად დღეს. მოგესალმები ნინო, რა თქმა უნდა ამ სიახლეების შესახებაც ვისაუბრებთ, თუმცა დავიწყოთ დილის ამბებით. დღეს 2300-მდე სკოლაში მთელი საქართველოს მასშტაბით სასწავლო წელი ოფიციალურად დაიწყო და უკვე პირველი ზარიც დაირეკა. ამ ეზოში სკოლა ლიცეუმ პრომეთეს ეზოში დღეს დილიდან დიდი ჟრიამული იყო. რა თქმა უნდა აქ მოვიდნენ პირველ კლასელები, მათი მშობლები და განახლდა უკვე სასწავლო პერიოდი, დასრულდა საზაფხულო არდადეგები, მოსწავლეთათვის კიდევ ერთი ახალი ეტაპი დაიწყო, ახალი შთაბეჭდილებებისა და ახალი მეგობრების შესაძენად. ბევრი მათგანი ახალი იმედებითა და შემართებით იწყებს ახალ სასწავლო წელს და შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ მათი პირველი ემოციებიც ახალი სასწავლო წლის დასაწყისის. ძალიან წარმატებული სკოლაა და ველოდებით კიდევ უფრო მეტ წარმატებებს, კიდევ უფრო მეტ სიახლეებს, სიხარულს და ბედნიერებას. ჩვენი ბავშვები გამოირჩევიან დისციპლინით, წარმატებებით, მონდომებით და ყურადღებით. ძალიან მოგწონს სკოლა პრომეთე და უსურვებ ყველა ბავშვს წარმატებას. ძალიან კარგად დავისვენ. რავი, კი მომენატრა და რავი, ველირო რავი, საინტერესო სასწავლო წელი იქნება. მეგობრები ძალიან მომდანტრა, მანამ ხვდებოდით ერთმანეთს. რავი, ახალი სასწავლო წელი ძალიან მიხარია, ძალიან მოტივირებული ვარ, რომ ვისწავლო უფრო კარგად მათემატიკაში, ბეცადიოდი და ხანდახან კიდევ მაქსედოს სკოლა და ვიდეო და იქ დაგვროვე. მოტივაციით ხდები ახალ სასწავლო. ახლა ვიდეო უფრო კარგად ვისწავლე წინა წელს და თავიდანვე დაიწყო სწავლა. სკოლაც მომენატრა, ამ სუზაფხულს დასვენება ესეთი კარგი არ არის, იმიტომ რომ სწავლაც ხო არის საჭირო და სხვებსაც კარგად სწავლას უსურვებ და მეცემა რომ კარგად ვისწავლო უფრო. შემიძლია რომ გითხრათ, ზაფხულის მერე ცოტა რთული არის შეცვლა სასწავლო წელთან, მაგრამ
ნუ მეგობრებთან შეხვედრა გამიხარდა და ბედნიერი ვარ რომ ასე რომ ვთქვა დაიწყო ეს წელი. ძალიან წარმატებული სკოლა არის, ძალიან ძვირფასი ბავშვები ყავს, პედაგოგების და უძვირფასესი დირექტორი, რა თქმა უნდა, რომლის თავობითაც ეს სკოლა წლები 25 წელია ყვავის. პირველად მოვიდა სკოლაში და ნახოთ ამ როკაი სკოლა და ყველას ვუსურვებ წარმატებულ წელს. რასაკვირველია, ყველაზე მღელვარე დღე დღეს პირველკლასელებისთვის არის, რომლებმაც პირველად შემოაბიჯეს სკოლაში, ახალ გარემოში, საბავშვო ბაღისგან განსხვავებით. სულ 103 პირველკლასელი გახდა დღეს ჯამში პრომეთელი. იყო პირველი ცრემლებიც, რა თქმა უნდა, ძალიან გაუჭირდათ პატარებს მშობლებთან განშორება, თუმცა იყვნენ ისეთები, ვინც დიდი ინტერესით ელის, როგორი იქნება სასკოლო ცხოვრება, იმისგან განსხვავებით, რასაც ისინი საბავშვო ბაღებში იყვნენ მიჩვეულები. აბა მითხარი, გიხარია სწავლის დაწყება? ძალიან. რასენი ახალი სასწავლო? ძალიან ბევრ წარმატებას. აბა მითხარი, როგორ ელოდები სწავლის დაწყებას? კარგად. და მითხარი, აბა რა დაგხვდება სკოლაში, შენ როგორ? წიგნები, გასაფარაღებელი და როლი. გასართობი დაგხვდება? კარგში. ახალი მეგობრებიც დაგხვდებიან, ხო? ხო. სკოლის პედაგოგი ვარ და მიხარია რომ ჩემი შვილიც აქ მოდის, ძალიან კმაყოფილი ვიქნები და არწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიახლე დაინერგა და 25 წელია ეს სკოლა, ამ სკოლას ძალიან დიდი სახელი აქვს და წარმატებული, წარჩინებული მოსწავლეები ყავს და იმედი მაქვს ჩემი შვილიც იქნება ერთ-ერთი წარმატებული მოსწავლე პრომეთელი, ასე ვთქვათ. ძალიან მიხარია რომ სკოლაში მივდივარ. მიხარია. რატო გიხარია? იმიტომ რომ ცოტა გართობა იქნება. სკოლაში? და ახალ მეგობრებს ხო შეიცი? კი. გიხარია კიცი სკოლაში რომ იწყებ ხა სიარულს? რასელი აბა სკოლისგან, ბაღისგან განსხვავებით? როგორ ფიქრობ? ნია, შენ როგორ ელოდები სწავლას, გიხარია? ძალიან. და რა დაგხვდება სკოლაში, როგორ ფიქრობ? ბუშტები, მაგიდით და რაღაცები, წიგნები და ბლოკნოტები და რაღაცები. სკოლა ლიცეუმმა პრომეთემ დღეს 25-ე საიუბილეო სასწავლო წელი დაიწყო. ამ დროის განმავლობაში სკოლას და მის მოსწავლეებს არაერთი წარმატება ჰქონიათ ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადებზე, ასევე ერთიან ეროვნულ გამოცდებში, მაგალითად წლევანდელ ერთიან ეროვნულ გამოცდებში პრომეთეს 29 კურსდამთავრებულმა მოიპოვა სახელმწიფო გრანტი, აქედან 7-მა 100%-იანი გრანტის მოპოვება შეძლო. გამორჩეულები არიან პრომეთეს არამხოლოდ მოსწავლეები, ასევე მასწავლებლებიც. წელს მასწავლებლის ეროვნული პრემია ეროვნულ ჯილდოზე წარდგენილი არის სკოლა ლიცეუმ პრომეთეს გეოგრაფიის მასწავლებელი ქეთევან მერებაშვილი და ის იბრძოლებს წლის საუკეთესო მასწავლებლის პრიზის მისაღებად. რა სიახლეებიც აქვს პრომეთეს, როგორც გითხარით, დასაწყისში და რა სიახლეებია? ამაზე ვისაუბრებთ ახლა სკოლა ლიცეუმის პიარისა და მარკეტინგის მენეჯერთან თაკო მოდებაძესთან ერთად. თაკო, მოგესალმებით. როგორც ვიცით, ახალი სასწავლო წლისთვის პირველი და მნიშვნელოვანი სიახლე რაც არის, ეს არის პრომეთეს კურსდამთავრებულების გამგზავრება სასწავლებლად უკვე პოლონეთში. აი რომ გითხრათ, რა ახალ შესაძლებლობებს და გზას უხსნის ევროპულ უნივერსიტეტში ეს მემორანდუმი, რომელიც დაიდო პოლონურ უნივერსიტეტთან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ 25-ე სასწავლო წელი პრომეთესთვის ნამდვილად მნიშვნელოვანი სიახლეებით იწყება. ყველაზე მნიშვნელოვანი კი არის ის, რომ ჩვენს კურსდამთავრებულებს ეძლევათ საშუალება გამარტივებული წესით სწავლა გააგრძელა
მნიშვნელოვან ევროპაში. პოლონეთის რესპუბლიკის უნივერსიტეტს WSB-ს ტორუნსა და სკოლა ლიცეუმ პრომეთეს შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც, როგორც უკვე ვახსენე, ჩვენს კურსდამთავრებულებს ყოველგვარი გამოცდის გარეშე სკოლის რეკომენდაციით აქვთ საშუალება გააგრძელონ სწავლა პოლონეთში. მოკლედ გეტყვით WSB-ს შესახებ, ეს არის პოლონეთის უნივერსიტეტების ყველაზე ფართო მასშტაბური დიდი ქსელი, რომელიც 2018 წლის მონაცემებით არის ყველაზე მოთხოვნადი უნივერსიტეტი. ჩვენ თანამშრომლობა უკვე დაწყებულია, მინდა სასიხარულო ამბავით ვთქვა, რომ ჩვენი სამი წარმატებული პრომეთელი უკვე ჩაირიცხა და ძალიან მალე გაეგზავრება სასწავლებლად პოლონეთში. და სკოლა ლიცეუმ პრომეთეს სახელით მინდა ძალიან დიდი წარმატებები ვუსურვო მათ. მნიშვნელოვანი რაც არის, მე როგორც ვიცი, გამოცდა არ დაჭირდათ, ხო, ბავშვებს მხოლოდ ინგლისურ ენაში დაჭირდათ, ანუ მათ აღიარეს პრომეთეში მიცემული სწავლა, ასე ვთქვათ, შესაბამის კვალიფიკაცია. დიახ, ნამდვილად, ანუ სკოლის რეკომენდაცია, ანუ პრომეთეს რეკომენდაცია საკმარისია მათთვის, რომ მიიღონ მოსწავლეები და გააგრძელონ მათ სწავლა ბაკალავრიატზე. მადლობა თაკო, დაგიბრუნდებით ისევ ჩვენთან ერთად ასევე არიან სწორედ ის სამი კურსდამთავრებული, რომელიც ოქტომბრიდან სწავლას გააგრძელებს პოლონეთის ქალაქ ტორუნის უნივერსიტეტში ვიშა სკოლა ბანკოვაში. გამარჯობა ბავშვებო, ნატალი, მოდი შენგან დავიწყოთ, რა მოლოდინები გაქვს, როდესაც უკვე სწავლას გაანაგრძობ ევროპულ უნივერსიტეტში? მოლოდინები ძალიან დიდი მაქვს, რა თქმა უნდა, ეს არის როგორც უკვე თაკომ თქვა, პოლონეთის ყველაზე წარმატებული უნივერსიტეტი და ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ წლის დაკარგვის გარეშე, ერთწლიანი აქ სწავლის გარეშე პირდაპირ გუშებს სკოლა ამ უნივერსიტეტში და მოლოდინები ძალიან დიდი მაქვს, ჩემი ფაკულტეტი რაც მინდოდა ზუსტად იმ ფაკულტეტზე მივდივარ, საერთაშორისო ბიზნესზე და საუკეთესო მოლოდინები გამაჩნია, იმიტომ რომ მართლა კარგი უნივერსიტეტია. ავთანდილ, შენ რომ გითხრა, რა გზა გაიარეთ, ანუ რა დაგჭირდათ იმისთვის, რომ მოხვედრილიყავით უნივერსიტეტში? იყო ეს ტესტი, გასაუბრება თუ რა იყო? გამარჯობათ, უნივერსიტეტმა გამოგზავნა ინგლისური ენის ტესტი, ჩვენ სამივემ წარმატებით გადავლა ხედის ბარიერი, იყო ეს ტესტი B2 დონის და ამის შემდეგ უნივერსიტეტმა ჩარიცხვის წერილი და ჩარიცხვა გამოგზავნა და სხვა არაფერი. და ნიკა, შენ რო გითხრა, რასელი პოლონეთში როდესაც გააგრძელებს სწავლას და რა იცი ამ უნივერსიტეტსა და მის საუნივერსიტეტო ცხოვრებაზე? ჯერ პირველ რიგში, ევროპული განათლება იქნება, სხვა თუ არაფერი, ევროპაში მივიღებ განათლებას. შემდეგ ის, დამოუკიდებელ ცხოვრებას მივეჩვევი, ესე ვთქვათ, რომ მარტო უცხო ქვეყანაში მომიწევს ცხოვრება და ძალიან დიდი გამოცდილება იქნება ეს ჩემთვის და გამომადგება ცხოვრებაში დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა. თაკო, ისევ თქვენთან რო გავაგრძელოთ და თქვენ რო გვიპასუხოთ, როგორც ვიცი, კიდევ ერთი სიახლე, რაც არის, ეს არის როლური ბიზნეს თამაში, ტრეიდერები. აი ამ თამაშის შინაარსზე რო გითხრათ და როდის ჩაეშვება ის უკვე სასწავლო პროგრამაში? დიახ, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე არის სწორედ ბიზნეს თამაში ტრეიდერები, რომლის შესახებ დეტალურად მოგიყვებიან ბიზნესის თანაავტორები და ყოფილი პრომეთელები ლაშა კოტორაშვილი და გიორგი ხვეტელიძე. კარგი, ლაშა, მოკლედ რომ გითხრათ, ამ თამაშის შინაარსი რას ითვალისწინებს და რას სასწავლის ის სკოლის მოსწავლე? მოგესალმებით. იდეაში თამაშის პრინციპი არის ძალიან მარტივი და ეფუძნება საბაზრო ეკონომიკის მოქმედების პრინციპებს, რასაც უშუალოდ პრაქტიკაში მიიღებენ პრომეთეს მოსწავლეები და ისინი მაქსიმალურად თავისუფლები იქნებიან გადაწყვეტილების მიღებისას უშუალოდ თამაში, ჩვენ უბრალოდ ვქმნით ფორმას, აზროვნების სისტემას და როგორ მოძრავებენ ისინი, საერთოდ ჩვენზე არ იქნება დამოკიდებული. პრინციპში ყველაფერი ესაა, დანარჩენს წარმატებას უსურვებთ მოსწავლეებს. დიდი მადლობა ლაშა. მოკლედ ასეთი სიახლეებით ხვდება სკოლა ლიცეუმი პრომეთე ახალ სასწავლო წელს და მე მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა მოსწავლეს, მასწავლებელს და მშობლებს ულოცავ ახალი სასწავლო წლის დაწყებას და წარმატებულ სასწავლო წელს უსურვებ მათ. დიდი მადლობა სანდრო ცხარაძე, გვაცნობდა სკოლა ლიცეუმი პრომეთეს სიახლეებს. მე ვფიქრობ, ძალიან ნიშანდობლივია ყველასთვის, ვინც ფიქრობს გააგრძელოს სწავლა საზღვარგარეთ და რაც თავარი არ დაკარგოს წელიწადი და სკოლის მერხიდან აღნიშნოს პირდაპირ ევროპულ უნივერსიტეტში. ჩვენი გადაცემა ამით დასასრულს მიუახლოვდა. ზუსტად პირველზე მოვლენების შუაგულში რასაკვირველია დღის ამბები წარმოგიდგენთ. დღის მთავარ თემებს ნახვამდის.